15 სექტემბრიდან საქართველოში ახალი სასწავლო წელი დაიწყო. ქვეყნის მასშტაბით 2000-ზე მეტ სკოლაში სწავლა ერთდროულად იწყება. სხვა სკოლების მსგავსად სასწავლო პროცესი განახლდა ტყიბულის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლებში. ამ დღეს წარმომადგენლობითი სტუმრები მუნიციპალიტეტის სკოლებში თითქმის ყველგან იმყოფებოდნენ. მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვენეტაძე თავდაპირველად 15 სექტემბერს მშობლიურ ნომერ მე-4 სკოლაში მივიდა და მოსწავლეებს, მშობლებსა და პედაგოგებს ახალი სასწავლო წლის დაწყება მიულოცა. მან სწავლის განახლება მიულოცა ასევე იმ კლასის დამრიგებელსაც, ვისთან ერთადაც საკუთარი სკოლის წლები განვლო. მასთან ერთად იმყოფებოდა ასევე ტყიბულის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი კახაბერ კუპატაძე, რომელმაც ეროვნული სასწავლო გეგმის ახალი დეტალები მოსწავლეებსა და მათ მშობლებს თითქმის ყველა სკოლაში გააცნო. წელს მუნიციპალიტეტის მასშტაბით საჯარო სკოლებში 151 პირველკლასელი მივიდა. ეს მერგო პატივი რომ ჩვენ მშობლიურ სკოლაში მიმელოცა ბავშვებისათვის და პირველად ჰქონდა საშუალება მიმელოცა გამგებლის რანგში. ძალიან ამაყი ვიყავი, ძალიან სასახელო სკოლა მქონდა და მიხარია, რომ ეს სკოლის ტრადიციები გრძელდება. ეს მიმელოცა ბავშვებს, რომლებიც ალბათ მომავალში ბევრი გამგებელიც იქნება, ბევრი პრემიერ-მინისტრის და პრეზიდენტი შეიძლება გაიზარდოს. და უსურე, რომ ნამდვილი მამულიშვილები გამოსულიყვნენ და ესახელებიოთ ჩვენი ქალაქი, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო. ლოცავ ყველას სრულიად საქართველოს, განსაკუთრებით ჩვენ მეშახტეთა ქალაქს. მიხარია, რომ ცვლა მოდის, მიხარია, რომ პროცესი წინ მიდის, სწავლის ხარისხი მატულობს. ამისთვის დიდი მადლობა განათლების რესურს ცენტრს, დიდი მადლობა განათლების სამინისტროს, გამგეობის მხრიდან, საკრებულოს მხრიდან ზათავართ, რომ პრიორიტეტული რაც არის ჩვენთვის, მათ შორის პირველი განათლება საკრებულოს მხრიდან და ჩვენი გამგეობის მხრიდან, ვადასტურებ, რომ პრიორიტეტად დარჩება და ჩვენი სურვილის საგანი იქნება მუდამ, სანამ ჩვენ ვიარსებებთ. მუნიციპალიტეტის გამგებელი ამ დღეს რესურს ცენტრის უფროსთან ერთად ქალაქის ყველა სკოლაში მივიდა. მათ პირველკლასელებს ის კომპიუტერები დაურიგეს, რომელსაც წელს საქართველოში 42000-მდე პირველკლასელი და მათი დამრიგებლები სამინისტროსგან საჩუქრად მიიღებენ. წელს აგრეთვე 500,000-მდე მოსწავლეს უფასო სახელმძღვანელოები გადაეცემა. უფასო სახელმძღვანელოს მიიღებს პირველი და მე-12 კლასის ჩათვლით საქართველოს საჯარო სკოლების ყველა მოსწავლე. ასევე კერძო სკოლების სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი ოჯახების წევრი მოსწავლეები, 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული მეომრების შვილები და იმ კერძო სკოლების მოსწავლეები, რომლებიც ამ სკოლის პრივატიზებამდე ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში სწავლობდნენ. დღეს პირველად მოვედ სკოლაში და ძალიან მიხარია და სულ გარდაგნობ თავს. შარშანდელი წელი ჩვენთვის იყო წარმატებული წელიწადი. ვფიქრობ, რომ წევანდელი წელიწად კიდევ უფრო წარმატებული იქნება. სკოლა მომზადებულია, მატერიალური ტექნიკური ბაზა მომზადებულია, მასწავლებლები გადამზადებული არიან, ასე რომ ერთადერთი დაგვჩენია, რომ წარმართოს სასწავლო პროცესის მაღალ დონეზე. საქართველოს მასშტაბით კვლავ გრძელდება სასკოლო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია და ახალი სკოლების მშენებლობა. ახალი სასწავლო წლისათვის 400-მდე სკოლა სხვადასხვა სახის რეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდა. განათლების უწყება 2014-2015 სასწავლო წელს 2 ახალი სკოლით ხვდება. 2014 წლის ბოლომდე კი 6 ახალი სკოლა შევა ექსპლუატაციაში. აქტიურად მიმდინარეობს სკოლების აღჭურვა საჭირო ინვენტარით. 2014 წლისათვის აღიჭურვა 1500-ზე მეტი სკოლა. პირველ კლასში შემოვიდა ჩვენთან 33 მოსწავლე, 2 კლასი არის გახსნილი. მე მინდა მათ მშობლებს, მათ კოლეგულ შემოადგენლებს მიულოცო სკოლაში შემოსვლა ტალანტი ბავშვების და უსურო წარმატებები, რომ ღირსეულად ესწავლონ და ყოფილიყვნენ ოჯახის, სკოლის და ქვეყნის სასახელო ადამიანები. ყველა სკოლაში, სადაც არის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მოსწავლე, მუშაობს სპეციალური მასწავლებელი და დამხმარე პედაგოგი. 2014 წლის სექტემბრიდან ასეთი სკოლა 900-ზე მეტია. სკოლების მოთხოვნის შესაბამისად გაიზარდა ინტეგრირებული კლასების რაოდენობა. სექტემბრიდან სკოლებში საპილოტე რეჟიმში სამედიცინო კაბინეტი ამოქმედდა.
ფსიქოლოგის მომსახურებაზე 717 სკოლის მოთხოვნის საფუძველზე დაიგეგმა ფსიქოლოგიური ცენტრების საქმიანობის გადახედვა გაფართოება. მიხარი არა პირველად მოვედი სკოლაში. პირველად მოვედი სკოლაში და მიხარი არა რომ მოვედი. ზოგადი განათლების მიმართულებით გატარებულ ღონისძიებებს საფუძვლად უდევს სამინისტროს მიერ ჩატარებული ანალიტიკური სამუშაოები, კვლევის შედეგები და კონსულტაციები საერთაშორისო ორგანიზაციებსა და განათლების ექსპერტებთან, რის შედეგადაც 2014 წელს მნიშვნელოვანი ღონისძიებები გატარდა.